უსაფრთხოების რა მოთხოვნები არსებობს სამედიცინო დასხივების სფეროს ახალ რეგლამენტში. ცვლილებებს სამედიცინო დაწესებულებებში მედიკოსები გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად განიხილავენ. რეგლამენტის მიხედვით ქვეყანაში სამედიცინო დასხივების სფეროში თანამედროვე მოთხოვნები ყალიბდება, რომელიც მოსახლეობის გამოსხივების მავნე ზემოქმედებისგან დაცვას ითვალისწინებს. სამედიცინო დაწესებულების წარმომადგენლების წინაშე წარდგენილი იქნა ახალი ტექნიკური რეგლამენტი, რომლის მიზანია სამედიცინო დასხივების სფეროში თანამედროვე მოთხოვნების დადგენა, რომლის მთავარი მიზანია პაციენტისა და სამედიცინო დაწესებულების თანამშრომლების დაცვა მანევრული გამოსხივების მავნე ზემოქმედებისაგან, განსაკუთრებით ისეთ პაციენტთა დაცვაზეა საუბარი, როგორიც არიან ბავშვები და ორსული ქალები.